გირჩის საპარლამენტო სიის მეხუთე ნომერი გვიერთდება სტუდიაში. სასაუბრო დიდი მადლობა გადაცემაში მოგწანებით. ერთ მადლობა თქვენ, გილოცავთ ეთერში გასვლას, პირველად ვარ თქვენთან, შეიძლება დაგვიანებულია მოუცა, მაგრამ მაინც. დიდი მადლობა. Პირველი კითხვა ეხება საგარეო პოლიტიკას. როგორია თქვენი ხედვა ამ მიმართულებით ევროპულ სტრუქტურებში ინტეგრაციის თვალსაზრისით? გირჩი ლიბერტარიანული პარტიაა, რომელიც დასავლურ ფასეულობებზე დგას, ლიბერტარიანიზმი, კლასიკური ლიბერალიზმი, დასავლური იდეოლოგია. შესაბამისად, ლოგიკური იქნება, რომ ჩვენ პროდასავლური პარტია ვართ. შეიძლება ითქვას უფრო პროამერიკული, ვიდრე პროევროპული, თუმცა რაც შეეხება კონკრეტულად კითხვას ევროატლანტიკურ სტრუქტურებთან დაკავშირებით, ნატო კონკრეტულ სიტუაციაში და ამ გეოპოლიტიკაში გონია უალტერნატივო სიტუაციად, უალტერნატივო მიმართულებად. რაც შეეხება ევროკავშირს, ერთი ის არის, რომ დღეს არავინ არ გვიღებს, მაგრამ მეორეც რო შევხედოთ, დღეს რომ გვიღებდნენ, ევროკავშირის რეგულატორული კალათა იმდენად მაღალია, რომ ჩვენი ეკონომიკა უბრალოდ ფიზიკურად ვერ მოახერხებდა თან არსებობას ევროკავშირის რეგულაციებთან ერთად. თუმცა ჩვენ გონია, რომ ამის მიუხედავად ევროკავშირი იმდენად დიდი და ფართო ბაზარია, რომ საქართველო რაღაც ხრი უნდა ისწრაფოდეს მეტ ინტეგრაციასთან ევროკავშირთან. მაგალითად, თუ ჩვენ რამოდენიმე წლის მერე, ან შეიძლება ათეულობით წლის მერე მას მიერაც ჩვენი ეკონომიკა დაეწევა ევროკავშირისას და შეგვეძლება, რომ ის შესაბამისობის საფასური, რომელიც ერთ სამშობლო ადგილის შექმნისთვის არის საჭირო ევროპაში, ჩვენს დავაკმაყოფილოთ, შეიძლება უკვე ევროკავშირთან ინტეგრაციას მხარი დაუჭიროთ. თუმცა აქაც ძალიან ფრთხილად მიუდგებოდით და ვეცდებოდით, რომ ბრიუსელის ჩინოვნიკებთან დაждდარიყავით მოლაპარაკებას და აგვერჩია ის რეგულაციები, რომლებიც ჩვენს ეკონომიკას ნაკლებად დააზარალებდა და თავისუფალი ბაზრის პრინციპების მეტი შენარჩუნების მეტ საშუალებას მოგცემდა. როგორია თქვენი პოლიტიკა სოციალურ პრობლემებთან დაკავშირებით? ალბათ აქ გულისხმობთ სხვადასხვა დახმარებებს და ადამიანებს, რომ სხვადასხვა საჭიროება აქვს. აქ ჩვენ გონია, რომ ნებისმიერი დახმარება, რომელიც სახელმწიფო სფრიდან უნდა მოდიოდეს ადამიანების მიმართ, უნდა იყოს მიზნობრივი. მაგალითად, არ ვიცი, ვიღაც გამოვიდა იტყვის, რომ ყველა სპეციალურ საჭიროებებს მქონე ადამიანს სახელმწიფო უნდა უფინანსებდეს რაღაცეებს, ხო? ჩვენ გამოვალთ და ვიტყვით, რომ მხოლოდ იმ ადამიანებს და იმ ოჯახებს, რომლებსაც არ აქვთ სხვადასხვა საჭიროებებს დაკმაყოფილების საშუალება, მხოლოდ მათ შეიძლება სახელმწიფო ეხმარებოდეს და ეხმარებოდეს მხოლოდ ფულით. ჩვენ ასე გონია. არ შეიძლება ბიუროკრატმა უკეთ იცოდეს გაჭირებულ ადამიანს კონკრეტულ მომენტში რა ჭირდება, არ ვიცი, უფასო მგზავრობა, საჭმელი, ბავშვისთვის კომპიუტერი თუ დაზღვევა თუ ასე შემდეგ, ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, საბჭოთა კავშირიდან მოდივარ და შეუძლებელია, რომ ის კლასიკური ლიბერალური შეხედულებები, რომ ყველა ადამიანი თავის თავს უნდა შველოდეს და ყველა თავის თავს უნდა მიხედოს, ეს გავატაროთ დღესვე. ამიტომ რაღაც გარდამავალ ეტაპზე გონია, რომ უნდა არსებობდეს სოციალური საფრთხოების რაღაც ბადე, მაგრამ ეს უნდა იყოს მარტო მიზნებზე ორიენტირებული და ადამიანებზე ორიენტირებული, გაჭირვებაზე ორიენტირებული, უნდა დავეხმაროთ მარტო ღარიბებს. ასე გონია ჩვენ. როგორ უნდა იყოს ეკონომიკური რეფორმები, რაც თქვენს გუნდს მიაჩნია საჭიროდ? ამ ხრივ ყველაზე მარტივად გამოსაცნობია გირჩი რა სიტყვის წინას არჩევნთაც და პარლამენტში მოხვედრის მერეც. ჩვენ გონია, რომ თავისუფალი ვაჭრობა არის ერთადერთი რამ, რასაც კაცობრიობის ისტორიის მანძილზე სიმდიდრე და დოვლათი მოუტანია. შესაბამისად, ნებისმიერ სიტუაციას უნდა შევხედოთ ესე. თუ გვინდა, რომ ჩვენი ეკონომიკა სწრაფად გაიზარდოს, უფრო მდიდრები ვიყოთ, მეტი დოვლათი გქონდეს და მეტი ფული იმისთვის, რომ კარგი სერვისები ვიყიდოთ, იქნება ეს ჯანდაცვა, კარგი მანქანები თუ კარგი გარემო, ამას ყველაფერს ჭირდება სწრაფი გამდიდრება. შევხედოთ, რა უშლის ხელს სწრაფ გამდიდრებას, რა უშლის ხელს ერთ ცალ ვაჭრობას მე და თქვენ შორის, რომ ეს ვაჭრობა ხშირად მოხდეს, სწრაფად მოხდეს და ხელ შეშლის გარეშე. ამ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, გვაქვს რაღაც ბუნებრივი ბარიერები, მაგალითად მტერი არის 40 კილომეტრში და ძალიან რთულია უცხოელ ბიზნესმენს დააჯერო, რომ აქ ჩამოვიდეს, ჩამოიტანოს ინვესტიცია და ჩადოს აქ რამე ააშენოს, ხო? მაგრამ ჩვენ ვცადოთ, რომ ეს დავაბალანსოთ იმით, რომ სახელმწიფო რაც შეიძლება ნაკლებად ერეოდეს, თავრობა რაც შეიძლება ნაკლებად ერეოდეს ადამიანებს შორის ვაჭრობაში. ეს იქნება ნაკლები რეგულაციებით, გადასახადების დაწევით თუ სხვადასხვა ხელშემშლელი რაღაც ფაქტორების მოცილებით. ჩვენ გონია, რომ ეს არის სწრაფად გამდიდრების ერთადერთი გზა. ყველა ის ქვეყანა, რომელიც ჩვენ დღეს მოგწონს და უყურებთ, როგორც აი რა კარგი იქნებოდა შვედეთი ვითან, რაღაც ჰონკონგი ვითან, რაღაცასავით რო ვიცხოვროთ, ყველა ის ქვეყანა, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება დღეს ატარებდნენ მემარცხენე თუ მემარჯვენე პოლიტიკებს, გამდიდრდა იმის ხარჯზე, რომ მათ ჰქონდათ
შედარებით თავისუფალი ბაზარი, რაც უფრო თავისუფალი იყო ბაზარი, მით უფრო სწრაფად ვიდრდებოდა ქვეყნები. ამიტომ ჩვენ დღეს უნდა მოიქცეთ გამდიდრებისთვის, დღეს უნდა მოიქცეთ არა ისე, როგორც საფრანგეთი იქცეოდა დღეს, არამედ ისე, როგორც საფრანგეთი იქცეოდა, როდესაც ჩვენსავით ღარიბი იყო. აი მაშინ როგორ იქცეოდა, იმას შევხედოთ. შვედეთი როგორ იქცეოდა, მაშინ იმას შევხედოთ. ამერიკა როგორ იქცეოდა თავის ეკონომიკური აღმასრულებლის გარიჟაზე, იმას შევხედოთ და ისე მოიქცეთ. ეს არის თავისუფალი ბაზარი და სახელმწიფოს ჩაურევლობა ადამიანების შორის ვაჭრობაში. კონფლიქტების მოგვარება, დევნილები და ადამიანების უფლებები. როგორი იქნება თქვენი პოლიტიკა ამ მიმართულებით? ხო, ძალიან რთული საკითხია, ვეცდები სწრაფად ჩამოვაყალიბო. პირადად მე არ მგონია, რომ ჩვენ ომით ან ძალით მოახერხოთ დავიბრუნოთ, მოდი ესე ვთქვი, ჩვენ შეიძლება ომით ან ძალით დავიბრუნოთ ის ტერიტორიები სხვადასხვა გეოპოლიტიკურ სიტუაციაში, რომლებიც დავკარგეთ ბოლოს 10 წლის მანძილზე, მაგრამ ჩვენ ომით და ძალით ვერ დავებრუნოთ იმ ადამიანებს, რომლებიც იქ ცხოვრობენ და ჩვენ მათ აღვიქვამთ, ჩვენ თანამოქალაქებად მიხვდათ ისე, რომ შეიძლება ისინი დღეს სხვანაირად ფიქრობდნენ ან რაღაც ეჭვები ჰქონდათ ამ მიმართულებით, ხო? გამოსავალი ჩვენ ამ სიტუაციაში გონია ერთი, რომ საქართველოს გაძლიერდეს თავდაცვის მიმართულებით, გაერთიანდეს ნატოში, ჩვენ გქონდეს იმის გარანტია, რომ ჩვენ თავში ვერავინ წამოგვარტყავს, მაგრამ მეორე მხრივ ჩვენს თანამოქალაქეებს აფხაზეთში და სამჩაბლოს რაიონში უნდა დავანახოთ, რომ მათთვის საქართველოში ყოფნა უკეთესია ვიდრე რუსეთში. მაგალითად, როგორც ჩინეთიდან ადამიანები გარბოდნენ ჰონგ-კონგში იმისთვის, რომ უკეთეთ ცხოვრათ, აი დაახლოებით მსგავს სიტუაციაში თუ შევქმენით, მსგავსი ეკონომიკური განსხვავება თუ იქნა ცხინვალის რეგიონსა და საქართველოს შორის, მე მგონია, რომ ეს იქნება გამოსავალი. ასევე მგონია, რომ ნებისმიერი პრობლემის მოგვარება ყოველთვის ჯობია. ვია ეკონომიკური ინტერაქციებით. ყოველას გვახსოვს ერგნეთის ბაზრობა, რომელიც შეიძლება შავი ბაზრის და რა ქვია იმას, კონტრაბანდის წყარო იყო, თუმცა ეს იყო პერიოდი ამ ჩვენი ორი ერის ისტორიაში, როდესაც ჩვენ ყველაზე ახლოს ვიყავით ერთმანეთთან. იმიტომ რომ ორივეს ინტერესში იყო ერთმანეთთან ვაჭრობა და აი ამ მიმართულებით გვაქვს ჩემი აზრით ბევრი ნაბიჯი გადასარდმელი. და რას გეგმავთ გარემოს დაცვის სფეროში? ხო, აქაც არაპოპულარულ რაღაცას ვიტყვი, თუმცა კვლევებმა დაადასტურა, რომ ადამიანები, აი მასლოვის პირამიდა რო წარმოიდგინოთ, ალბათ მაყურებელმაც იცის, ადამიანებს მოთხოვნილებების სხვადასხვა იერარქია გვაქვს. პირველი ალბათ არის, რომ საკვები და უსაფრთხოება, შემდეგ თვით რეალიზაცია და შემდეგ. თუ ჩვენ იმდენად ღარიბები ვართ, რომ ყოველ დღე იმაზე ფიქრობთ, შვილებს რა ვაჭამთ ყოველ დღე, გარემოზე ალბათ ნაკლებად ვიფიქრებთ, ხო? კვლევა დაადასტურა, რომ დაახლოებით 5000 GDP 5000 ადამიანზე $5000 ზევით ადამიანები იწყებენ გარემოზე ზრუნვას და მათ გარშემო საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესებაზე ზრუნვას. აქაც ჩვენ გამოსავალი გონია სწრაფი გამდიდრება. ყველანი დღეს რო ჩვენ მილიონერები ვიყოთ, არავინ ივლიდა ძველი და გამონაბოლქვიანი მანქანით. ყველას ტესლები გვეყოლებოდა და იქნებოდა თბილისში იდეალური ჰაერი შეიძლება, ხო? აქაც გამოსავალი გონია გამდიდრება და სახელმწიფოს რაც რო ნაკლებად ჩაერევა სახელმწიფო დღეს იმაში, რომ ჩვენ სწრაფად გამდიდრდეთ, მით უფრო მალე მივაღწევთ იმ მდგომარეობას, როდესაც ჩვენთვის ფუფუნების საგანი იქნება. ფუფუნების საგანი ისედაც არის მწვანე და სუფთა ჰაერი და მწვანე გარემო, როდესაც ჩვენ ეს ფუფუნების საგნის ყიდვა შეგვეძლება. აი ასე გიპასუხებდეთ მას. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მობრძანებისთვის. ჰერმან საბო, გირჩის საპარლამენტო სიის მეხუთე ნომერი იყო ევრონიუს ჯორჯიას სტუმარი.